დღეს ვიმყოფებით ვანში, ულამაზეს სოფელ ზეინდარში. ეს ულამაზესი აქაურმა ჩავამატებინეს, რომ ისე უბრალოდ ზეინდარი უნდა მეთქვა. დღეს ერთმანეთს ეთამაშება სოფელი ზეინდარი და სოფელი შუაგორა. ოღონდ მოედანზე ექნებიან 40 წელს გადასილებული მამაკაცები. წამო გავესაუბროთ ხალხს, გავათამაშოთ მაყუთი ვანში და რავი, ვიმაიმუნოთ. ბავშვები, როგორ ახართ? კარგად. ვისგან ხართ აბა? შუაგორა. შეძახილი მაქვს მე, მე ვიტყვი ინგლისურად, თქვენ თქვით ვანურად. მოდი ედადექი. Come on guys, everybody! Come on guys, everybody! Zeindaris panebtan var, bavshebo rogor akhart? Kargat, shen Messi spani khar, shen Ronaldusi? Modi aba, vints moereva is pro magaria. Ara, ki, ki, modi ekh, modi, modi, modi ekh, modi, ki, rogor ara? Tu moerevi Messi upro magaria. Sheugora! Shuagoras! Sheugora! Shuagoras! Sheugora! Shuagoras! აი ესე შეუგორა შუაგორა, წავიდა ბიჭებო. ჩვენ ბავშვებაში რო ჩხობობდით ხოლმე, რომ კარში მიარჩავდგები, კარში მიარჩავდგები, აქ პირიქითაა. კარში მეჩავდგები, კარში მეჩავდგები. სირბილი რო არ მოუწიოთ რა. გამარჯობა, თქვენ ხართ ორგანიზატორი? დიახ, დიახ, მე ვარ ორგანიზატორი. სახელმწიფო ხელშეწყობა თუა ხოლმე აი ესე ტურნირებზე? წინაც არ ვიტყვი, შეიძლება აპირებენ ამას და ჯერ არ იცით, ჯერ არ ვიცით, ხო. ალექსანდრე ხურციძე გვყავს ერთი, რომელმაც ფულადი პრიზი დააწესა. იური ნიკოლეიშვილი და მის სახელობის 101 კიდე. 201 ერთი განსხვავებული, ერთი ისეთ 100 მართლა 100. ერთ თავი ეხსნება, ვინო ისხმება შიგ და მეორეში არა. ანუ ერთი მართლა 100. ერთი მართლა 100. ო და პრიზი რამდენია ის? თანხა 300 ლარი არის საუკეთესო ფეხბურთი. ვინცაც ჩავთვლით საჭიროთ რომ მაინც აქ დაიხარჯება და ეხა. რა თქმა უნდა, ეხლა ეგ სახელი ქვია თუ არა, ეგ უკვე გადახდილია ეგ ფული რესტორანში. აი 300 ლარი უკვე რესტორანში. უკვე გადახდილია, კი. დაიხარეთ. არ უნდა გავხურდეთ მაჩის წინ? აუცილებელია. გახურება საჭირო მაჩის წინ? აი ეს დამიკავეთ, აი ეს თქვენ. აგერ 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 აბა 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 გავხურდეთ, გავხურდეთ. გახურდა, გახურდა. აბა აბა. სურველები ბევრი. აბა ორაკა გამოიო მო აბა აბა ვინც მოსულია საგულშემატკივროთ რავი დაკეთ მომზადებული გამოიო აბა მაჩი წინა გახურება ჩვენის მომავალი საქართველოს არასდროს არ მინდა სტადიონზე წრები ვარ გაიხარეთ გაიხარეთ აგიმარჯოთ აუსი ამკაცებს მალადე ამკაცა აბა აბა ცენტრალურ თავდასხმას დაუცხად გუნდის კაპიტანი აბა გუნდის კაპიტანი აბა ყველას გაგვიმარჯოს წაგებულსაც მოგებულსაც ყველა დალოცული ვიყო კაპიტანს მოუშვინოთ კაპიტანს დღეს არის მეგობრული თამაში ვიჭებო მეგობრული და ეს რაც შეიძლება ძალიან ხშირად გავიმეოროთ გავიმეოროთ აუცილებლად და მოდი დაგლოცოთ ჩვენც და ჩვენს მაყურებლებსაც ყველას გაუმართოთ გაიხარეთ თავარი არის რომ ეს სიყვარული რომ გამოიმარჯვებს ბოლოს და სხვას ყველაფერს ამინ ამინ აი მოწინააღმდეგე გუნდი სვავს აგერ თქვენ რა პოზიციაზე თამაშობთ მეკარე მეკარე გაიხარეთ მეკარე თქვენ რა პოზიციაზე თამაშობთ მე მგონი დაცვაში. რა პოზიციაზე თამაშობთ? ა? რა პოზიციაზე ხართ? მეკარე ალბათ. მეკარე ალბათ. აბა ვის გაუმარჯოს? მეგობრობას. გაუმარჯოს. ეიცე ლოტი არა. არ დამიტო, ბოლომდე, ბოლომდე. კაი ხარ. საჯი ხარ თქვენ? კი. სუფრაზე ციქნებით ესე იგი თამაშს მერე. ცელებლად. წითელბარათ ვისაც აძლევ, ის სუფრაზე არ მოდის. ამ ღვინო შეგვიშებს. ობიექტურად რო კითხე, შენ ვისკენ ხარ? ვინც უკეთეს ღვინოს მოიტანს იმისკენ. მაგი გარკვეულია უკვე. ვინც წაგებ წაგებული გუნდი უსამს მოგებულ მორიქიფები არიან წაგებული გუნდიდან. წაგებული. კი. დაგვიჟდებიან წინ და ჩამოგვისხამენ ღვინოს. ჯობა. გამარჯობა. რამდენი წლის ხართ? 61-ის. თქვენ რა პოზიციაზე თამაშობთ? ვინგერი ვარ. მარჯვენა. მარჯვენა ვინგერი ბრძანდებით. ვისკენ ხარ დღეს? ლამაზ ფეხბურთს გულშემატკივრობ, დღეს მე რასთავარია ლამაზი ფეხბურთის. შედეგი არ მაინტერესებს. ვანელს ყავდათ ძალიან ბევრი წარმატებული პიროვნება. 30 წამში რამდენ წარმატებულ ვანელსაც ჩამომითვლი, იმდენ 10 ლარიანს მიიღებ ლიდერ ქარზე. წავიდა. გალაქტიონ ტაბიძე, ტიციან ტაბიძე, 4 კესარია აბრამიძე. ეგ ისევ 3 კორნელი კეკელიძე, კარლო საკანდელიძე, გიორგინა ფეტვარიძე. ესა კალისტრატე ცინცაძე, გიგირო და წერა. ოპა! ის ის ეგეც. ეგ 7 არა კესარია ვიხმრე კესარიას 8 ლორდ კიფანიძე ნიკა აგიაშვილი აგიაშვილი 10 გელაია კორძაძე სპორჩოუდან ეგრეთ უმიყვევით იური კორძაძე საჩინოს ის იყო ხელმძღვანელი იყო იური კორძაძე ისე კესარია აბრამიძე რომ იური კორძაძეზე ადრე გაგახსენდა არა აი ამბავი მარა მაგას დაგელაპარაკებიან მე 110 ლარი ლიდერ ქარზე აი მაშინ არ უნდა ხარჯო მოგებულთან ხი 10% დაგიბრუნდება ქეშბეკი სახით ანუ იდეაში 110 ლარს პლუს 11 ლარია წინ 1-25 წლის ბავშვები არ უნდა იყენოთ ამათასაც შეხა ხო ხტები შენიანის მოწოდებული ბურთს ხელით ვერ აიღებ უნდა გა ხელით ვერ აიღებ კიდე შენიანის მოწოდებულია და ბურთში რო შედის კარში გოლია ბურთი რამდენ წუთიანი ტაიმია 40 არა 30 20 20 წუთს გაძლევთ მე ზამენა ყავთ
Evet, 50 ზამენა დაგჭირდება თქვენ 40 წუთი უნდა ეთამაშოთ. ბევრი არ არის 20 წუთი? არა, სუფრას გაწყობა ხო უნდა ახლა ვინოს კაცივება უნდა თელი თელი ამბები აქვს ჩასატარებელი. იმერული სუფრა დიდი დიდი ამბავია. მაგრამ უბრალოდ არ ეწყობა. მაგიტო არის 20 წუთი და იმ. მაგიტო თორე 10 წუთი არ ნებს შევა და დავამთავროთ. ოპა. ოპა. ოპა პა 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 პა. Zeyndari şoguras verazdros verugebdi. Ben balesikops. Verazdros. Stadionda tken sagartve zeyndar matasi. Dnes nakhot dnes. Tken sagit megamoval 2 tasebi jikida nakida. Tu chevida gwino bevri shedeg ai. Chao, chao. Agaki davtavda cheni ambam samtsutsi megze gariktebi. Me gare qvelaze bedneri katsi. Sebiliar uzevs. Me garik maqopili. Maga ertamashia mutsaze itqapurebe shemte vinakhe ortsvelebi. Kaç sahilde guari? Pitiko kaşia. Rana tuzan et babu. Bu çoğunda yoksuz. Korukori kapitaniye kaşia. Oh, magi sana fakir seli ha. Magi Hollanda'ya şu tamashov. Bize gura mı da konen makure bile. Ki çaltın mı diye. Magi kim mu guare? Ama mi çoğun ki yarı akıp para kaybek mu seli. Wina, Waldroy sağa sıfır seli. Messi, ara, Pele gazo, Pele da. Karin şu tamashi makure bile. Kormuzda çıkmete çimoskos. Parazek argat pekhurti utamashe romeli mekartels kveni azrit. Are vin sar utamashebia. Quela drois saugetsos pekhurseli amtsuchi. Kartveli. Kartveli. Idi. Opa! Ah! Ayve jo qur. Opa! Opa! Zeidari tsavita sami erzia. Mekarebo, orive mekarim, tsqinvale tamashi shemoktavaza megobrebo. Georgi Mamardashvili seriozuli konkurentebi gamouchna Wanshi. Khon sheizleba Mamardashvili qavs, mara Wans qavt aitsitel Maisuriani katsi da is Nastrisper Maisuriani katsi. Rogor moqtson tkveni meuglis tamashi? Ну да учирс, ара ушавс, исо укетеси შეიძლება. Боломде апиреб тамаши скуребас? Ара, ара, сад вапиреб боломде меоре таймში პურმარილზე უნდა გავიდეთ. ქალები გავდივართ პურმარილზე. პირველ ტაიმს კი, ფლეში ხო? ბატონო, თქვენი მეუღლე რომელია? აბა თქვენი რომელია, აბა? ალექსანდრე ნიკოლაიშვილი. აბა რომელია თქვენი? ყველაზე ლამაზი. ყველაზე ენერგიული, ყველაზე ხარტი. ხურდებით თქვენს? გამიტოვეთ რა. Ei magari khu bousobash da. Sadia, jetis sakelakh. Jetis glakha gamot gari, gamot. Randomime pekhuta liseta sakshi aris rom mama lotslos mati jartobits ramer var mouidet. Marjuna plankze gadaiseirne. Aba gadairbine sqvaro tqi amasakis kats. Tamashesrebian skautebits, es skautebi gadazqoten tamashis shemde gvin ikneba tamada. Randen pegutsas damitsaqeb rom es soperji aghmoachines iden Atlarianis miqeb lider kardze. Tsavida. Mane, Salahi, Drogba, Iniesta, Davisi ari kid ert Bayernish tamashovs. Khavi, Khavi, Garaselia, kho ashvetia, Parki memgoni, sagats. Kisun Parki? Kho, sagatsa Sofligan ari. Osimen. Osimeni. 90 lari miqeb lider kardze. Chveni kartveli pegutsas chamugda inden sofleli pegutseli qos. ძალიან კარგი თან. უმეტესობა. ხო, და ყველა კარგია თან. სოფლელი ფეხბურთელები არიან ძალიან მაგრები, საერთოდ, იმიტომ რომ ნატურალური კვება, ვარჯიში. აგერ ფაქტის სახეზე. დაკრო! ვაიმე! უკანა კარში არ ტყავდა მგონი იქით რო. ო! ოპა! რა ბურთი აიღო. რამდენად გამაყოფილი ხართ თქვენი დაცვით? წონა აყვენ მომატებული და მეიკლებიან ამისფერე. კი ბატონო. რამდენი გადაიხადეთ რომ კარში ჩამდგარიყავით დღეს და წინ არ გეთამაშათ? 20 ლიტრა ნატური ღვინო. ხო, აბა ეხა კარში ჩადგომა თუ გინდა, აგ რაღაც უნდა გადაიხადო, ეგეთ მარტივი არ არის ცხოვრება. ვანელებზე რამდენ გამონათქვამსაც მეტყვით, იმდენ 10 ლარიანს მიიღებ. წავიდა. ვანელები არ თამაშობთ კალათბურთს. რატო? იმიტომ რომ სხვის კალათში არ გიყვარს არაფრის ჩაგდება. ეგ ერთი. ეგ ერთი. ვანელი და ხონელი. სხვის რო ატყავებდი?
მოდი. კონი არ გააყოდო ვანელი ეუბნებოდა. ჰა, ეგო არის. არც გიტოვე ბალსო და არც ვანელ ქალსო. კაცი იხჩებოდა წყალში. გიშველითო და სადვარო და ვანშო და არ მინდა შველა ჩამონტამტოვე წყალში. აი ეგეც კიდე ვანელმა ქათამი თუ დაკლავო. ან ქათამია ან ვანელია ცუდად. თქვენ მიიღეთ 60 ლარი ლიდერ კარდზე. შესვენებაზე ხართ ხო? რამდენჯერაც აკეთრით იმდენ 10 ლარიანს მიიღეთ ლიდერ კარდზე. წავიდა. 1 2 3 4 5 6 7 8 ოპა 80 ლარი ლიდერ კარდზე. რამდენი დაამატა საჯმა? 7 7 ვიტალი გაჩივდა მწვადი მწვადი დაამთავრე მწვადი გაჩივდა დაამთავრე რამდენი ხალხი შევარდა სტადიონზე YouTube ლიგა ხო არაა ხალხო რა გჭირთ თუმე მარტო ბავშვები კი არ შედიან სტადიონზე დიდი კაცებიც 2-2 მორჩაო და მეგობრებო გაიმარჯოსო და მეგონა რა იგი კიდე პენალტები დავარტყოს და პენალტებს ურტყავენ ბიჭები ნახოთ ვინ გაიმარჯვებს ტონი ზაზას მეკარეობა პირველ ტაიმში ვიხილეთ ო დაბერტყა ვაშლი ო 2-1 გამოიქანა ო მოძრაობაზე დაიჭირა ჩელებაძის პენალტი იყო რაი მარჯვნივ უყურებოდა და მარცხნივ შეაგორა ო 3-2 სერხიო რამოს სანახეთ როგორ უნდა პენალტის დარტყმა? ო 4-3. ო! შუაგორა ჩემპიონია! ჩემი პროგნოზი. შუაგორა ყოველთვის იმარჯვებს. ზეინდარი ვერ გიგებს. მოიგო შუაგორა? დიახ. ანუ დღეს მელიქიფი არის ზეინდარი. პრესკონფერენცია იწყება. პერლებში გაიმარჯვა შუაგორამ დამსახურებულად. რომელსაც გადაეცემა ალექსანდროვიჩის სახელობის თასი. კაპიტანი. აბზანი ბაცო. გილოცავ, გილოცავ. გილოცავ. ეგეც ხვარი ძირზე ეგა. გრაფიკაში არ გადაგეთება რომ ვითომ. გრაფიკაშიო, გრაფიკაში ხვარს დაადებ გიორგი? აი. შეაგორა! შვაგორა! შეაგორა! შვაგორა! შეაგორა! შვაგორა! გილოცავთ. მადლობა. მადლობა. გაიხარეს. შვაგორა. მადლობა ასეთი კარგი სანახაობისთვის ვანელებს. აბაჰეთ. გადაცემის წარმოდგენია ონლაინ სპორტული ჟურნალი ლიდერ სპორტი. ყველაფერი სპორტის შესახებ.